საქართველოს თავის ისტორიით, კულტურითა და ტრადიციებით, უნიკალური ეკოსისტემებითა და თვალწარმტაცი ხედებით, ყოველთვის იზიდავდა დამთვალიერებელს. ერთმანეთში მონაცვლე გამორჩეული რელიეფები, ცხოველთა და ფრინველთა სამყაროს მრავალფეროვანი პოპულაციები, იშვიათი მცენარეები და მდელოები, ხელუხლებლად შემონახული ტყის კორომები, მდინარეები, ტბები და ჩანჩქერები, სინთეზურად ერწყმის ისტორიულ-კულტურულ ძეგლებს. Da mati ertianoba, nahalze gansa kutrebu, da uvitskar shtabechdel baskmis. Sakartveloshi am unikaluri bunebis zeglebis datvis istoria saugunebis cin iqveba. Sakartvelos mtashi dghemde shemonakhulia egret tsodebuli khatis dgheebi, sadats tqis chra da sakmulis sazorad gaqvanas sastikat igrzaleba. Amas garda arsebobda samepo kari sanadiro akhvetilebi, sauplisulo dgheebi, strategiuli danishnulebis tqis masivebi da sva, sadats sameurneo sakmianoba ar khortsildeboda. Rats khels uqobda am adgilebis datsvas da khelukhleblat chenarchunebas. Nagzalta saerto partobis mikhedvit sakartvelos kavkasiashi pirveli adgili uchiravs. Sakartveloshi nagzali pirvelad 1912 tsels lagodekhshi daarsda. Ai gzala khishchra, nadiroba da sakonlistoveba. Es iqo pirveli ofitsialuri datsuli territoria sakartveloshi. 2003 tsels დაცული ტერიტორიების გაფართოებისა და ტურიზმის განვითარების მიზნით, ლაგოდეხის ნაკრძალის ბაზაზე შეიქმნა ორი დაცული ტერიტორია: ლაგოდეხის სახელმწიფო ნაკრძალი და ლაგოდეხის აღკვეთილი. შედეგად, ლაგოდეხის დაცულმა ტერიტორიამ მისი ძირითადი როლის, ბუნების დაცვის პარალელურად, საგანმანათლებლო და რეკრეაციული ფუნქციები შეიძინა. ლაგოდეხის დაცული ტერიტორია საქართველოს უკიდურეს ჩრდილო-აღმოსავლეთ ნაწილში, ისტორიული ჰერეთის ტერიტორიაზე. Didi Kavkasionis mtavari khedis samkhret ferdobzia gapenili. Faunita da florit mdidarma amadgilebma jer kidev 19 saugunis 70-ian tslebshi miizides botanikosta da bunebis moqvarulta quratqeba. Lagodekhis nagrzalis simaghle 3000 metria. Soret amitom flora sakmaot mravalperovania. Ak 1500 sakheobaze meti mtsenare kharobs. Mat shoris 121 sakheoba Kavkasiis, kholo 9 sakartvelos endemia. Am ukanasknoltagan შვიდი თავად კახეთის დაცული ტერიტორიის ვიწრო ენდემს წარმოადგენს. ლაგოდეხი საუკეთესოდ შემონახული ტყეებით არის განთქმული, რომელთა დიდი ნაწილი სრულიად ხელუხლებელია. ნაკრძალი ძალიან წყალუხვია. ნინოს ხევი, შრომის ხევი, ლაგოდეხის წყალი და მაწიმის წყალი ის მთავარი მდინარეებია, რომლებიც სათავეს მაღალმთაში იღებენ. ვიწრო და ღრმა ხეობებში მოქცეულნი, გზად უამრავ წყალვარდნილსა და ჩანჩქერს ქმნიან. მათი სიმაღლე რამდენიმე ათეულ მეტრს აღემატება. Ეს კამკამა და სუფთა, კალმახით მდიდარი მდინარეები, ნაკრძალის ნახვით მიღებულ შთაბეჭდილებას უფრო მძაფრსა და დაუვიწყარს ხდის. გარდა მდინარეებისა, ნაკრძალში უამრავი ნაკადული და წყაროა, მათ შორის მინერალურიც. სამკურნალო თვისებების მქონე წყაროები განსაკუთრებით ბევრია ტყის ზონის ზედა საზღვართან. ლაგოდეხის ალპურ სარტყელში ყინვარული წარმოშობის რამდენიმე ძალიან ლამაზ ტბასაც იპოვით. მათგან ყველაზე დიდი შავი კლდეების ტბაა, რომელიც რუსეთ-საქართველოს საზღვართან მდებარეობს. ლაგოდეხის ნაკრძალის ფაუნა გამორჩეულად მდიდარია და მოიცავს მთელ რიგ ენდემურ და იშვიათ სახეობებს. აქ გავრცელებულია ძუძუმწოვართა 38, ფრინველთა 130-მდე, რეპტილიების 12, ამფიბიების 7 და თევზების 4 სახეობა. აქ გავრცელებულ ფრინველთა ზოგიერთი სახეობა ბუნების დაცვის მსოფლიო კავშირის წითელ ნუსხაშია შესული. Холод ლაგოდეხში შეგიძლიათ იხილოთ ბუნების ნამდვილი საოცრება. კუდიგორის ქედზე აღმართული ერთ-ერთი ქედი, რომელიც იმდენად სიმეტრიულია, რომ შორიდან ადამიანის ნახელავი გეგონებათ. ადგილობრივები მას კოშკს უწოდებენ. ლაგოდეხის რაიონში მრავლადაა წინაქრისტიანული ნასახლარი და სამარხი. ბევრია ადრექრისტიანული და შუა საუკუნეების ძეგლი. შემორჩენილია იმდროინდელი ნაგებობებისა და ხიდების ნანგრევები. ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიაზე ჩასულ დამთვალიერებელს ადმინისტრაცია რამდენიმე საფეხმავლო და საცხენოსნო მარშრუტს სთავაზობს. ესენია ლაგოდეხის ჩანჩქერი, რომლის სიმაღლე 6-7 მეტრია, 40 მეტრის სიმაღლის გურგენიანის ჩანჩქერი, მაჭის ციხე და შავი კლდეების ტბა. ლაგოდეხის ჩანჩქერის მარშრუტი დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციული ცენტრიდან იწყება, მიემართება მდინარე შრომისხევის მარცხენა მხარეს. საფეხმავლო ბილიკი შედის ხეობაში და გზას ჩანჩქერამდე მიუყვება. საცალფეხო ბილიკი ხმაურია მდინარეს დახურებს. საბოლოოდ კი საოცარი სანახაობა ეშლება: წყლის შეფები, ცისარტყელა და უზარმაზარ მწვანე კლდეებს შორის მოწყვეტით გადმოვარდნილი წყლის მასა. გურგენიანის ჩანჩქერის მარშრუტით ვიზიტორები დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციიდან სოფელ ზემო გურგენიანში ავტომანქანით მიემართებიან. შემდეგ გზას აგრძელებენ ფეხით და ჩანჩქერამდე ვიწრო ბილიკს მიუყვებიან.
გზად თქვენ შეხვდებით კლდეებზე გადმომდინარე ანკარა წყაროებს. შეიძლება ცხოველებსაც კი გადაეღაროთ. საუკუნეების წინ, წინაპრების მიერ აგებული მაჩის ციხე-ქალაქთან მისასვლელად მესამე მარშრუტის არჩევა მოგიწევთ. ის ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების ადმინისტრაციიდან იწყება და მდინარე ბნელი ხეობის შესართავთან მიემართება. Შავი კლდეების ტბა დაახლოებით 3000 მეტრის სიმაღლეზე მდებარეობს. ლანდშაფტების მრავალფეროვნება, ულამაზესი ჩანჩქერები, ღრმა ხეობები, ალპური ტბები, მრავალრიცხოვანი მდინარეები და ნაკადულები სწორედ ამით ხიბლავს ლაგოდეხის მნახველს. საქართველოს აღმოსავლეთ ნაწილში, კახეთში, მდებარეობს ულამაზესი მხარე ქიზიყი. ქიზიყის ბუნების მთავარ საოცრებასა და საგანძურს კახეთის ორ მთავარ მდინარეს, იორსა და ალაზანს შორის მოქცეული მკაცრად დაცული ვაშლოვანის ნაკრძალი წარმოადგენს. აქ უიშვიათესი საკმლის ხეები ერთმანეთისგან 15-20 მეტრის ბუნებრივი დაშორებით არის განლაგებული. ამგვარი განლაგება და საკმლის ხის ვაშლის ხესთან მსგავსება ხეხილის ბაღთან ასოციაციას იწვევს. გეოგრაფიული სახელი ვაშლოვანიც სწორედ აქედან უნდა მოდიოდეს. ვაშლოვანის სახელმწიფო ნაკრძალი 1925 წელს შეიქმნა. 2003 წელს შექმნილი ვაშლოვანის ეროვნული პარკი დღევანდელ დღეს სახელმწიფოს განსაკუთრებული ზრუნვის ობიექტს წარმოადგენს. ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიაზე 664 სახეობის მცენარე ხარობს. აქედან 40 კავკასიის ენდემია, 5 კი საქართველოსი. ამ ტერიტორიაზე გავრცელებულია 100-მდე სახეობის სამკურნალო მცენარე. ამ შედარებით პატარა ტერიტორიაზე ბინადრობს ძუძუმწოვრების 40, ფრინველთა 135, ქვეწარმავალთა 24, ამფიბიების 6, თევზების 16 სახეობა, ასევე მწერებისა და უმარტივესთა მრავალი ტიპი. ცხოველები, განსაკუთრებით კი მსხვილი ძუძუმწოვრები, შეფარული ცხოვრების წესით ცხოვრობენ და მათთან შეხვედრა უფრო ძნელია ვიდრე ათასობით ფრინველთან, რომელთაგანაც ზოგისთვის ვაშლოვანი და მისი შემოგარენი სამშობლოა, ზოგისთვის კი გამოსაზამთრებელი ადგილი და დროებითი თავშესაფარი. ვაშლოვანის ციცაბო თიხის ფლატეებზე კი განსაკუთრებული სანახაობა იშლება. ეს მერცხლების საბუდარია. ფლორისა და ფაუნის მრავალფეროვნებით ეს ადგილები ყოველთვის იზიდავდა მკვლევარ ნატურალისტებს. ასეა დღემდე. 2004 წლის 11 აპრილს ფოტოხაფანგმა ახალგაზრდა და ჯანღონით სავსე მამრი ლეოპარდის ორი შესანიშნავი სურათი გადაიღო. ვაშლოვანის ლეოპარდი ეროვნული პარკისა და საქართველოს მთელი დაცული ტერიტორიების ნამდვილ სიმბოლოდ და ცოცხალ ლეგენდად იქცა. ნაკრძალის ტერიტორიაზე ხმელთაშუა ზღვის ქუს, გრძელფეხა სცინკის, თვალდიდველა ხვლიკის, ჯოჯოსა და გველების, აზიური მახჩობელას, ოთხზოლიანი მცურავის, ჩვეულებრივი ანკარისა და გიურზას ნახვა შეიძლება. მდინარე ალაზანში 16 სახეობის თევზი მოიპოვება. ნაკრძალი არამხოლოდ ფლორითა და ფაუნითაა მდიდარი. მის ტერიტორიაზე მოქცეულია 15-16 საუკუნეების ისტორიულ-კულტურული ძეგლები, ციხე-ქალაქი ხორნაბუჯი, შავი მთის სამონასტრო კომპლექსი. ნაკრძალში გადაადგილებისას ტურისტული მარშრუტები ისეა შერჩეული, რომ ბუნების სხვადასხვა საოცრებასთან ერთად ეს ისტორიულ-კულტურული ძეგლებიც შეიძლება იხილოთ. ვაშლოვანის დაცულ ტერიტორიებში შედის ბუნების კიდევ ერთი სასწაული: ტახტი თეფა, ვულკანი მოთეთრო, ტყელთხემიანი ბორცვია, რომელიც გამუდმებით ფეთქავს და თუხთუხებს. სხვადასხვა კრატერებიდან და სასუნთქებიდან სამკურნალო თვისებებით მდიდარი ტალახი და გაზი ჟონავს. არწივის ხეობისკენ მიმავალ გზაზე შორიდანვე შენიშნავთ კირქული წარმოშობის კლდეებს. ახლოს მისული კი აღმოაჩენთ, რომ ის ღრმა და ულამაზესი კანიონის შესასვლელია. ის იდეალური ადგილია ბერდვოჩინგისთვის და დღემდე სამყაროში ტურიზმის ერთ-ერთ ძალზედ პოპულარულ სახეს წარმოადგენს. დამთვალიერებლისთვის ორი სამანქანო ტურისტული მარშრუტია: პანტიშარა, რომლის სიგრძე 130 კილომეტრია, და მეორე კაკლის ყურე, რომელიც 200 კილომეტრს მოიცავს. გადაადგილებისას ქიზიყის ერთ-ერთი მთავარი სალოცავი წმინდა ელიას მთა შეგიძლიათ იხილოთ. მარშრუტი ბუნებრივ მარილიან ტბას, ქოჩების ტბას ჩაუვლის. ფეხით სასიარულო მარშრუტი დათვის ხევი პანტიშარას ხევიდან იწყება. დათვის ხევის ალესილები ნახველებს სასიამოვნო სიურპრიზ პრეისტორიულ ფაუნასთან შეხვედრას უმზადებს. გაშიშვლებული ქანების და ლეკილ ფენებში დაგვირვებული თვალი ადვილად შეამჩნევს ზღვის მოლუსკების კარგად შემონახულ ქიტინებს. თიხის ბორცვიდან კი სამხრეთული სპილოს გაქვავებული ბეჭის ძვალია გამოშვერილი. ალესილების თიხნარები გარეული ცხოველის ძველი და ახალი ნაკვალევითაა სავსე. გარდა სამანქანო და საფეხმავლო მარშრუტებისა, რაფტინგის მძაფრი შეგრძნებების მოყვარულებს
ეროვნული პარკის ადმინისტრაცია საჯომარტო მარშრუტს დავაზობს. მდინარე ალაზანზე ნავებით დაშვება ერთდროულად ექსტრემიცაა და ბუნებით ტყობაც. მდინარის ნაპირები მშვენიერი ჭალის ტყითაა დაფარული. ტყის ზოლის უკან კი ლამაზად მოჩანს ალესილები. აღსანიშნავია, რომ მარშრუტის ბოლოს, მიჯნის ყურეში, ეროვნული პარკის ადმინისტრაციის მიერ დაშვებულია ანკესით სპორტული თევზაობაც. ნაკრძალის ტერიტორიაზე მოწყობილია საპიკნიკე და საკემპინგე ადგილები. ზოგიერთ ადგილებში ადმინისტრაციის მიერ ნებადართულია გარკვეული სახის აქტივობა, გადაადგილება, ღამისთევა თუ კოცონის დანთება. საქართველოს ულამაზესი კუთხე თუშეთი აღმოსავლეთ კავკასიონზე მდებარეობს. ეს კუთხე ნამდვილი სამოთხეა ეთნოგრაფების და ბიოლოგებისთვის, ფოტომოყვარულების და უბრალოდ თავგადასავლების მაძიებელთათვის. თუშეთის ეკოსისტემების შესანარჩუნებლად, მისი ფლორისა და ფაუნის დასაცავად, მისი უნიკალური ფიჭვნარებისა და არყნარების კონსერვაციისთვის ჯერ კიდევ 1980 წელს შეიქმნა თუშეთის ნაკრძალი, რომელიც ბაწარისა და ბაბანეულის ნაკრძალებთან ერთად ახმეტის ნაკრძალის შემადგენლობაში შევიდა. 2003 წლის 22 აპრილს კი თვისობრივად ახალი წარმონაქმნი შეიქმნა, რომელმაც მთელი თუშეთი მოიცვა, რომელსაც თუშეთის დაცული ტერიტორიები ჰქვია და თუშეთის სახელმწიფო ნაკრძალს, თუშეთის ეროვნულ პარკსა და თუშეთის დაცულ ლანდშაფტებს აერთიანებს. თუშეთის ეროვნული პარკი ერთ-ერთი ყველაზე დიდი პარკია ევროპის ტერიტორიაზე. ეროვნულ პარკში გადაადგილება შესაძლებელია ფეხითა და ცხენით, ასევე მანქანით სპეციალურად განსაზღვრულ მარშრუტებზე. თუშეთის თოვლიანი მწვერვალები, გაშლილი მთები და საძოვრები, უნიკალური ფიჭვის ტყეები, კამკამა ნაკადულები და წყალუხვი მდინარეები მუდმივად იზიდავს მნახველს. ბუნების ამ სასწაულებს აქ შემორჩენილი კულტურა და ტრადიციები აძლიერებს. ძველი სოფლები და ნასოფლარები, რომელთა დიდ ნაწილში კარგადაა შემონახული გვიან შუა საუკუნეების ციხე-კოშკები, აივნებზე გადმოფენილი თუშური ფარდაგები და ჩიტები. თუშეთი ცნობილია დამახასიათებელი ფერადოვანი ორნამენტებით შემკული ტრადიციული რეწვის ნიმუშებით, რომლებიც საკმაოდ პოპულარულია როგორც საქართველოს სხვა კუთხეებიდან, ისე უცხო ქვეყნებიდან ჩამოსულ ტურისტებს შორის. ფარდაგები, ქუდები, წინდები და ტანსაცმელი. ამ ულამაზეს ნაკეთობებს თუშიქალები ბუნებრივი საღებავებით შეფერილი მატყლისგან ქმნიან. ძალიან საინტერესოა თავად თუშთა მომთაბარე, ტრადიციული ცხოვრების წესი და საზაფხულო ხატობა დღეობები. თავისებური და განსხვავებულია თუშეთის არქიტექტურა. ფიქლით ნაშენი დახურულ აივნიანი სახლები და ციხესიმაგრეები მეზობელი მთიელების, ხევსურების, ფშაველებისა და დაღესტნელების სახლებისგან სახურავებით გამოირჩევა. თუშური საცხოვრებელი სახლი სიპიქვით, ორფერდა სახურავით არის გადახურული, რომელსაც მნახველი პირველივე შეხედვით შეამჩნევს. თუშეთისთვის არატიპიური, დუღაბით ნაშენი და პირამიდისებური სახურავის მქონე კოშკები კარგადაა შემონახული პირიქით და ალაზნის თემში და დართლოდან მოყოლებული, უკვე ნასოფლარად ქცეულ ჭონთიომდე ყველგან გვხვდება. ეს სიმაგრეები, ისევე როგორც მთელი თუშეთი, მრავალი ბრძოლის მომსწრენი არიან, მათ შორის არც თუ ისე შორეულ წარსულში. თუშეთის ბიომრავალფეროვნების მნიშვნელობამ მსოფლიო აღიარება მოიპოვა. დაუზუსტებელი მონაცემებით, თუშეთში გავრცელებულია ძუძუმწოვართა 60, ფრინველთა 120-მდე, რეპტილიების 3, ამფიბიების და თევზების თითო-თითო სახეობა. კავკასიონის ეს ნაშალი ფერდობები და მიუვალი კლდეები აღმოსავლეთ კავკასიური ჯიხვის სამშობლოა. ჯიხვის მეზობელია კავკასიის მეორე ენდემიც, კავკასიური შურთხი. დეკიანებში და არყნარებში ცხოვრობს კავკასიური როჭო. თუშეთის ბუნების კიდევ ერთი მშვენება. მრავალფეროვანია ნაკრძალის ფაუნაც. ამჟამად თუშეთში აღწერილია 1000-ზე მეტი მცენარე. ფლორა და ფაუნა თუშეთის ისეთივე ორგანული ნაწილია, როგორც აქაური მთები, კოშკები, ხეობები, ლეგენდები, სალოცავები და ადამიანები, მამაცი და შრომის მოყვარე თუშები. აქ მრავალი საინტერესო სანახაობა და დაუვიწყარი თავგადასავალი გელით. თუშეთში ჩასულ დამთვალიერებელს ეროვნული პარკის ადმინისტრაცია საცხენოსნო და ფეხით სასიარულო ტურისტულ მარშრუტებს თავაზობს. სტუმრებს მეგზურობას ადგილობრივები, მეტწილად ახალგაზრდები უწევენ. ადმინისტრაციის მიერ ერთი საფეხმავლო და სამი საცხენოსნო მარშრუტია შერჩეული. ყველა მარშრუტი ომალოდან იწყება და ისეა შედგენილი, რომ მოიცავს ყველა იმ ღირსშესანიშნაობას, რომელიც თუშეთში შეგიძლიათ ნახოთ. მარშრუტების ხანგრძლივობა 2-დან 5 დღემდე მერყეობს. ვიზიტისათვის საუკეთესო სეზონია ზაფხული. ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკი კავკასიაში პირველი ეროვნული პარკია, რომლის ფართობი 75.928 ჰექტარია.
ფართობის მიხედვით ის ერთ-ერთი უდიდესია ევროპაში და 4 ბიოგეოგრაფიული ერთეულის საკონტაქტო არეს წარმოადგენს. ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკი საქართველოს ცენტრალურ ნაწილში, თბილისიდან 160 კილომეტრში მდებარეობს. 2007 წლის 1 თებერვალს პარკი ევროპის დაცული ტერიტორიების პარკების ქსელში გაწევრიანდა, რაც დაცული ტერიტორიის უმაღლეს დონეზე დაცვისა და მდგრადი ტურიზმის განვითარების გარანტია. ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკის შექმნის მიზანია მცირე კავკასიონის დამახასიათებელი ეკოსისტემების ბიომრავალფეროვნების დაცვა. მის არეალში შედის ბორჯომის ნაკრძალი და ნეძვის აღკვეთილი. ნაკრძალი სამი ბუნებრივი ოლქის საზღვარზე მდებარეობს, რაც მისი ლანდშაფტის რთულ სახეს განსაზღვრავს. აქ გადის დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს საზღვარი. ხელუხლებლად შემორჩენილი მთის ტყეების, მრავალრიცხოვანი ენდემური და რელიქტური ფლორის ნიმუშები, მდინარეები და მდინარეთა სათავეები, ფაუნის უიშვიათესი წარმომადგენლები, რომელთა დიდი ნაწილი წითელ წიგნშია შეტანილი, სუბალპური და ალპური მდელოები განსაკუთრებულ სანახაობას ქმნის. ვიზიტორს ეროვნულ პარკსა და მის დამხმარე ზონაში შეუძლია მოინახულოს მრავალი მნიშვნელოვანი ისტორიულ-კულტურული ძეგლი. ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნული პარკი საუკეთესოდ შემონახული ტყეებით არის განთქმული, რომელთა დიდი ნაწილი სრულიად ხელუხლებელია. აქ დღეს 80% უკავია. ტერიტორია მდიდარია მდინარეებითა და წყაროებით. განსაკუთრებით ბევრია მინერალური წყარო.